ინტერნეტ ტელევიზია GOGATV და გასართობი ცენტრი დეჟავინო წარმოგიდგენთ საბავშვო გადაცემას ტვინიკოსები. ბავშვური ლოგიკა, რომელიც ღიმილს მოგრით. Მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ინტერნეტ ტელევიზია GOGATV-ის და ბავშვთა გასართობი ცენტრი დეჟავინოს ერთობლივ საბავშვო გადაცემას ტვინიკოსები. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვაჟა-ფშაველას 53 ნომერში, სადაც მდებარეობს ბზიკების სტუდიო. Ჩვენი ტვინიკოსი ბზიკები უკვე სტუდიაში არიან და გველოდებიან. წამოდით ერთად გავიცნოთ ისინი. Ვინ არის დონალდ ტრამპი? ამერიკის პრეზიდენტი. დონალდი. ხო. რატომ? დონალდი არის მიკი მაუსის მეგობარი. ხო, ისე. არჩიეს. დონალდი მოთვლინში არის მიკი მაუსის მეგობარი და სენანდლეში დონალდ ტრამპი არის ამერიკის პრეზიდენტი. და რა გქვია ორივეს ეს იგივე სახელი? არა. დონალდი მიკი მაუსის მეგობარია და იმიტომ ქვია დონალდი, რომ არის სახელი. ჩვეულებრივად არის სახელი როგორც საქართველოში ანა. ალბათ ჯერ მიკი მაუსი გამოვიდა და მერე შეიძლება ხო, ჯერ მიკი მაუსის მეგობარს დაარქვეს დონალდ ტრამპი და ტრამპი უფრო სწორად და მერე აირჩიეს ის, რა ქვია, დონალდ ტრამპი. ა როგორ ებრძვი ნაბახუსევს? ხანდახან მეძინება, ხანდახან ნაბახუსევს არ ვებრძვი, იმიტომ რომ ეხლა იმ ხელა დიდი არ ვარ რომ დავლიო ალკოჰოლიან რამე და რომ ძდალიო მე არაფერი არ მომება, იმიტომ რომ მე არ დავლევ ისეთ რაღაცებს, რომ ჩემო ორგანიზმის არ რამე დაუზიანდეს. აი, წელიწადში ერთხელ შეიძლება. მე ვსვამ, შობას ვსვამ, დაბადების დღეზე ვსვამ. ვინ არის მძახალი? მძახალი არის, აი ყველაფერს რო ჩემი აზრით ძახალი არის, რომ აი ყველაფერს რო იძახის და რამე სუყვირის და რაღაცებს ის ამბობს. აკლემს კუსში რა აქვს? საჭმელი შეიძლება ქონდეს, შეიძლება ქონდეს წყალი ან რამე. ხო და რა თუნდა მე? შეიძლება მოშივდეს. და მოიღებს და ჭამს. ხა. რა შეიძლება იყოს საპნის ოპერა? სადაც საპნებს ამზადებენ. კაი, შენ მიხარ კონკიემ რა დაკარგა? კონკიემ დაკარგა თავისი ქოში. თუ მოგასწრებს? შენ როგორ ფიქრობ? უფრო ქოში. ეხა შენ მითხარი თავადი ხარ თუ აზნაური? არეთი რა ნიშნავს? მითხარი ხარ როგორია მატრაკვეცა? ეხა შენ მითხარი გიყვარს იმპროვიზაცია? დაჟა იმპროვიზაცია. როგორ ებრძვი ნაბახუსევს? მე ზოგადად ხან ცუდი პახმისა სიმთვრალე მაქვს, ხან კაი სიმთვრალე და მე პახმელია, ანუ ზოგადად ბორჯომს ან ნაბეღლავს და კეთები ხოლმე. შოპინგზე მიდიან ხოლმე ეგეც. რა კარგია. როგორ ებრძვი ნაბახუსევს? ჯერ არ ყოფილვარ ნაბახუსევზე. კარგი ბიჭი, ხარ ძალიან. ვინ არის ქრისლი? ქრისლი ჩემი აზრით არის ქმრის ძმა ან და. დის ქმრის ძმა. როგორია მატრაკვეცა? აი, სულ რომ ტრიპაჩობს და ყველგან რომ დაროილაპარაკოს და მთავარი რომ გამოჩ. აი, ყველაფერზე რომ ყველა, აი მაგალითად რამე ისეთი აქვს, რასაც ხვას არ აქვს და აი როაჩენს ყველგან. არ ვიცი, შეიძლება თვითონ ოპერის სახელი. ვინ არის დონალდ ტრამპი? ამერიკის მოქალაქე. როგორ ებრძვი ნაბახუსევს? არ ვიცი. ვინ არის ყიზილბაში? არ ვიცი. მძახალი? არ ვიცი. რისგან მზადდება ხინკალი? ხინკალი მზადდება გუფთისგან. გიყვარს იმპროვიზაცია? კი, ეს იმპროვიზაცია. არ ვიცი. საპნის ოპერა რა არის?
ხუშტებს სადაც უშვებენ? რა სინახავს კენგურუ ჩანთაში? თავიშვილს. რომელია სიცოცხლით სავსე ქალაქი? თბილისი. თან არ მინდა სტრესი და თან მინდა, იმიტომ რომ სკოლაში ვაცდები. აღარ მინდარის ყიზილბაში. ვის შეიძლება იყოს? სვამ. სვამ. მეკრე. არ უკეთ. თურქი. ვერა კაცი. ვიგავიგეთ? მიმერელი არის ჩემი აზრით, ანზე სტაფონი არის. ანზე სტაფონელი, ან ქუთაისელი. რავი რა? ჩემს და მეგრელი. ჩემითაც მეგრელი. კუსრო ბაკანი მოვაცალოთ, უსახკარო იქნება თუ ტიტველი? ტიტული და ორივე იქნება, იმიტომ რომ კუსახლი არის ეგ და ეგეც სტაფაცმელია და რო მოახადო კუ ო გამოდის ხოლმე თავს ყობს და ეგ რომ მოახადო რამის რომ შენია თქვათ შეძრება ხოლმე თავის ასე მგონია ბაკანი რა კუმს უკანი მგონია და მე რომ მოაცალო ისეთი სუსტი არის ო უსახკაროც იქნება და ტიტელიც იმიტომ რომ ის ბაკანი თავის სახლიც არის და იქ როცა არის იქაც თფება ხოლმე და რაც შეცდება შიგნით შედის ხოლმე და სახს რო ახდირე უსახკაროც დარჩება ტიტელიც დარჩება და ფერი აღარფერი აღარ ეკლება, იმიტომ რომ იმ ბაკანში არის თავისი სახლი და ყველაფერი. იგივე. დღეს ბიზიკების ყველა მოსწავლეს ბავშვთა გასართობი ცენტრი დეჟავინო და ასევე გასართობი ცენტრი დეჟავო დაასაჩუქრებს 50 ლარიანი სასაჩუქრე ბარათით. ევროვიზიისთვის ყოველდღე რეპეტიციები გვაქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დიდი პასუხისგებლობაა ევროვიზიაზე რო საქართველო წარადგინა, თან საქართველოში ტარდება ეს პროექტი და ცოტას ნერვიულობ, ცოტას. ძალიან კარგი, ჩვენ წარმატებებს გესურვებთ. აბა, მეტყევრა. აბა.